მოგესალმებით, მოგესალმები ნინი, მოგესალმები ანი, მოგესალმები კოტე, მოგესალმები მერაბი, მოგესალმები დათო. ერთი ჩვენ ახლა გვაინტერესებს ერთი რამ. ვთქვით, რომ ხალხს გავაცნოთ ეს ახალი ავტომობილები, რომელიც შემოგვივიდა ჩვენ. მივდივართ ქუთაისში, ქუთაისშიც უნდა გავაცნოთ და მივდივართ ბათუმში, ბათუმშიც უნდა გავაცნოთ საქართველოს მოსახლეობას თუ რა ავტომობილები გვყავთ ჩვენ. ანი, რატომ უნდა შეიძინოს სვანებმა შენთან ავტომობილი? ბატონო გელო, პირველ რიგში იმიტომ უნდა შეიძინონ, რომ გვაქვს გარანტია, ასევე გვაქვს მრავალფეროვანი არჩევანი და ამასთან ერთად სერვისი, რაც ყველაზე კომფორტული არის. ძალიან კარგი. ბატონო კოტე, შენ ხარ კომპანიის ხელმძღვანელი. რატომ უნდა შეიძინოს იმერლებმა იმერეთში ავტომობილი? იმიტომ რომ იმერეთში პირველ რიგში ერთადერთი ცენტრია მათე მოტორსი, სადაც შეუძლია რეალურად შეიძინონ ისეთი ავტომობილები და ფართო არჩევანი არის, სადაც ყველანაირი სეგმენტის ავტომობილი არის, ასევე კარგი მომსახურეობა არის და კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ იმერეთის მხარეში არის ერთადერთი ავტოცენტრი მათე მოტორსი. აი ამიტომ უნდა შეიძინოს ავტომობილი იქ. მადლობთ. მეგრელებმა სად უნდა შეიძინონ ავტომობილი? მათე მოტორში როგორ არ უნდა შეიძინონ ბატონო გელა, მარტო გელა ბარკალაიას გამო უნდა შეიძინონ, მაგრამ ეგ ერთ-ერთი მიზეზია და ყველაზე მთავარ მიზეზს მე და ანი ახლავე გეტყვით. გისურვებთ წარმატებას. მიზეზი რატომ უნდა იყიდო ავტომობილი მათე მოტორში? ავტომობილს როდესაც არჩევ ყიდულობ, ნუ რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს სად იყიდი, სად არის ნდობა, სად არის ხარისხი, ყველაფერი უნდა გაიაზრო. და კიდევ ერთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რა უნდა გაიაზრო და მით უმეტეს როდესაც ჩინურ ავტომობილს ეხება საქმე, არის რა ანი? რა თქმა უნდა, სერვისი. სერვისი. სერვისი როდესაც აქვს ავტოცენტრს, თქვენ ბევრად უფრო თამამად ყიდულობთ ავტომობილს. დამიჯერეთ, რომ ეს ესეა, ჩვენ ვსაუბრობთ ავტომობილის შეძენაზე ვსაუბრობთ ურთიერთობაზე თქვენ, როდესაც მათე მოტორსის მყიდველი გახდებით და როდესაც მათე მოტორსში შეიძენთ ამ ავტომობილს, არ არის მხოლოდ ის, რომ დღეს დაქოქე ავტომობილი, ხვალ წახვედი და არავის არ ახსოვ ხარ. მსგავსი სიტუაცია არ არის. დღეს, აი უბრალოდ მარტო დღეს მინდა რომ გავუსვათ ხაზი. ჩამოვიდა ჰონჩის განახლებები. ჰონჩი ყველამ კარგად იცით, ჩვენი ტაქსების ავტომობილებია და განახლებებზე მოვიდა ყველა ჩვენი, ასე ვთქვათ, მომხმარებელი ჩვენთან. ხო ეგრე იყო, ანი? ძალიან ბევრი მოვიდა და ყველასთან გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა. გვირეკავენ, გვეკითხებიან რაღაცეებს ის არ არის რომ ტელეფონს მათ ვინმე გაუთიშავთ. რა თქმა უნდა, ყოველთვის მათ გვერდით ვიქნებით და ნებისმიერი რაიმე ტიპის დახმარება თუ დასჭირდებათ, ყველანაირად დავეხმარებით. რა თქმა უნდა. ამას არ ვამბობ მე, ამას ამბობს მათე მოტორსი და მათე მოტორსის გარანტია. გარანტია გარანტიად და ბატონი გელა ბარკალაია სიტყვა სიტყვად. ასე რომ, როდესაც მათე მოტორსიდან გაგყავს ავტომობილი, მარტო არ ხარ. შენ ხარ მათე მოტორსის გუნდთან ერთად და 40 წლიან გამოცდილებასთან ერთად. ვისაც უნდა რომ ავტომობილი შეიძინოს, რა თქმა უნდა, უნდა შეიძინოს იქ, სადაც მისი სერვისია, სადაც გაარემონტებს, სადაც რო დაჭირდება ნაწილს უცებ ჩამოუტანენ, უცებ შეუცვლიან და ყურადღებით მოიპყრობიან და არა ის, რომ მანქანა გამიფუჭდეს და ორი თვე გასაკეთებლად ეგდოს და ვიღაცას რო გაახსენდება დაარეკინო და აბა გამიკეთე და ეხვეწო. ანუ მსგავსი რაღაცა რო არ მოხდეს და თან წაიყვანოთ გარანტირებულად საუკეთესო ავტომობილი ბაზრისთვის გაკეთებული, სად უნდა მოვიდნენ? რა თქმა უნდა, მათე მოტორსში. ამაზე იმიტომ ვსაუბრობ ამდენს, რომ მქონია შემთხვევები, არის გამოცდილება იმისი, რომ ბევრი მოტყუებულა ავტომობილები ყველგან იყიდება, თუმცა ყველგან არ არის ერთი და იგივე დონე, ხარისხი, არა მარტო ავტომობილის, არამედ მომსახურებისაც. შესაბამისად, მიაქციეთ ამას ყურადღება და ფასებზე, რაც მთავარია, საუკეთესო ფასებს ვძებთ მომხმარებლისთვის და კონკურენტულ და საუკეთესო ფასებს. ვთავაზობთ მომხმარებელს ავტომობილი საუკეთესო, ფასი საუკეთესო, მომსახურება და სერვისი საუკეთესო და სხვაგან რატო უნდა წავიდეს მომხმარებელი, მე ვერ ვხვდები. და ჩვენ კიდე თავზე გადაგვყვებით, რასაც ქვია, რაც თქვენ გინდათ, თქვენთვის საუკეთესო ავტომობილს გაყიდინებთ. ის არ არის, რომ მე ერთი ავტომობილი მომწონს, სანი შენ მაგალითად BMW მოგწონს, მაგრამ ვიღაცა ხო არის, რომ ურჩევნია Mercedes-ი წაიყვანოს. ჩვენ ჩვენი გამოვნებით არ ვყიდით ავტომობილებს, ჩვენ მაქსიმალურად უყურებთ თქვენ რა გსურთ. აი ახლა კონკრეტული ვინც ამ ვიდეოს ბოლომდე უყურებთ, კონკრეტულად თქვენ გესაუბრებით, თქვენ რა ავტომობილიც გინდათ და გულში გიდევთ, ზუსტად იმ ავტომობილის შერჩევაში დაგეხმარებით ჩვენ და რაც შეიძლება დაბალ ფასად და მაღალი ხარისხით. ანი, მე ამ სიტყვით მინდა რომ დღევანდელი ჩვენი მიმოხილვა დავასრულო. აი ძალიან დიდი მადლობა იმ ყველას, ვინც ჩვენ ბოლომდე გვიყურა და დავემშვიდობო ჩვენს მომხმარებლებს, ვუსურვოთ ძალიან ბევრი ფული, რომ მოვიდნენ მათე მოტორში და წაიყვანონ საუკეთესო ავტომობილები. კარგად ბრძანდებოდეთ..